ირანის ლიდერი ტოვებს თეირანს, მაშინ როცა არაბები მას თავს ესხმიან და რეჟიმი იშვიათი წნეხის რამეში შედის, გარშემორტყმული გლოვით, სიჩუმით და აფეთქებებით, რომელთა მიზეზიც ჯერ კიდევ ბოლომდე არ არის ახსნილი. აბას არაგიში, ირანის საგარეო საქმეთა მინისტრი დატოვა დედაქალაქი ირანის სამხრეთში ახალი თავდასხმების შესახებ ცნობების ფონზე, დანიშნულების ადგილი ჯერ არ არის ცნობილი. ეს მოხდა იმავე დღეს, როდესაც ალი ხამენეის ცხედარი მიიტანეს იმამ რეზას მავზოლეუმში, მაშადში, სამგლოვიარო ცერემონიების დასასრულებლად. შეძლებოდი შაჰიდი ყოფილიყავი და უკეთესი იქნებოდი, რომ ყოფილიყავი. ალლაჰუმმა ინნა ლანა ალამუ ინნა ხაირა. მოსტაფა გამოჩნდა პატივისცემის ცენტრში, მაგრამ მოსტაბა, რომელიც მემკვიდრედ და ახალ უზენაეს ლიდერად იყო დასახელებული, კვლავ საჯარო სცენიდან იყო გამქრალი. ირანმა დაკრძალა ძველი მეთაური, მაგრამ ძალაუფლების ახალი სახე არ გამოჩენილა, რომ ბრბოსთვის შეეხედა. ამავე დროს აფეთქებები დაფიქსირდა მგრძნობიარე ტერიტორიებზე, როგორიცაა ბუქსერი, ბანდარ-აბასი, კონარაკი და შაბაჰარი. სანამ სახელმწიფო მაუწყებელი ცდილობდა უარყოფას, ზოგიერთი ცნობების და ვაშინგტონი თავს იკავებდა ახალი აფეთქებების ავტორობის აღიარებისგან, ყველაზე მძიმე ეჭვი სპარსეთის ყურესკენ მიიმართა. ისრაელის მედიის ინფორმაციით, ქუეითი და ბაჰრეინი სახელდებიან როგორც შესაძლო მონაწილეები ერთობლივ შეტევაში ირანულ სტრუქტურებზე. რეჟიმი, რომელმაც წლების განმავლობაში მეზობლებს ემუქრებოდა, გზებს კეტავდა და მილიციებს იყენებდა, ახლა თავად ხედავს, რომ მისი ტერიტორია სხვადასხვა მიმართულებით სამიზნედ იქცა. რა აიძულა არაგაქსი ეხლა თეირანიდან გასვლას? რატომ იმალება მოსტაბა? როგორ ჩაერთნენ არაბული ქვეყნები ამ თავდასხმაში? ყველაფერს ახლავე გეტყვი. თუ ასეთი პირდაპირი და ზედმეტი საუბრის გარეშე კონტენტი მოგწონს, გამოიწერე არხი, რადგან აქ ასეთი ვიდეოები ყოველდღე გამოდის. არაგაქსის გადაადგილებამ განგაში გამოიწვია, რადგან ეს ჩვეულებრივი მოგზაურობა არ გავს. ირანის საგარეო საქმეთა მინისტრი თეირანიდან სწორედ მაშინ წავიდა, როცა რეჟიმი აფეთქებების, საჰაერო თავდაცვის აქტივობისა და სამხედრო და სანაპირო ობიექტებზე თავდასხმების შესახებ ცნობების სერიას აწყდებოდა. ყველაზე სავარაუდო განმარტება მარტივია: ან ის სასტრაფო მოლაპარაკებებზე გაგზავნეს, ან გზიდან გადგა, მაშინ როცა სიტუაცია უარესდებოდა. ორივე შემთხვევაში ეს სურათი თეირანისთვის ცუდია. დიპლომატიის ხელმძღვანელი დედაქალაქს ტოვებს. იმ დროს, როცა რეჟიმი ცდილობს საკუთარი მოსახლეობა დაარწმუნოს, რომ ჯერ კიდევ ყველაფერს აკონტროლებს, კამენეის დაკრძალვა მაშადში კრიზისის სიმბოლურ სცენაზე გადაიტანა. ქალაქმა მასპინძლობა გაუწია ბრბოებს, უსაფრთხოების ძალებს და ცერემონიებს, რომლებიც სავსე იყო შეერთებული შტატების საწინააღმდეგო სლოგანებით. მაგრამ მოისეს მოჯთაბას არ ყოფნამ უფრო დიდი წონა შეიძინა, ვიდრე ბევრმა სიტყვამ. ის მემკვიდრედ დასახელდა მამის გარდაცვალების შემდეგ, რომელიც 2026 წლის 28 თებერვლის თავდასხმაში დაიღუპა, თუმცა მთავარ საჯარო სცენებზე არ გამოჩენილა. ეს თავად რეჟიმისთვისაც არასასიამოვნო გზავნილია. ისლამური რესპუბლიკა ცდილობს უწყვეტობა აჩვენოს, მაგრამ ადამიანი, რომელიც ამ უწყვეტობის განსახიერება უნდა იყოს, კვლავ უხილავია. სიმბოლოებით ყოფნითა და შიშით მცხოვრებ ძალაუფლების სტრუქტურაში ახალი ლიდერის არ ყოფნა გამარჯვების ნიშნად იქცევა. ხალხი ხედავს ყოფილი მეთაურის კუბოს, მაგრამ მემკვიდრეს ვერ ხედავს. სამხედრო ზეწოლაც გაიზარდა ირანის სამხრეთში. რეგიონიდან მიღებული ცნობები ბუშერში, ბანდარ-აბასში, შაბაჰარსა და კონარაკში აფეთქებების შესახებ იუწყებოდა. ბუშერს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, რადგან იქ მდებარეობს ირანის მთავარი სამოქალაქო ბირთვული ობიექტი. ბანდარ-აბასი სტრატეგიული წერტილია სანაპიროზე. კონარაკი მდებარეობს მაკრანის სანაპიროზე, ომანის ყურის მახლობლად, რაც მნიშვნელოვანი ტერიტორიაა ირანის საზღვაო ძალებისათვის. შაბაჰარიც ამ ზეწოლის გეოგრაფიაში შედის, რადგან ის ირანს ღია ზღვასთან და იმ მარშრუტებთან აკავშირებს, რომელთა შენარჩუნებასაც თეირანი ცდილობს კრიზისის დროს. ვაშინგტონი დუმილს ინარჩუნებდა იმაზე, თუ ვინ იდგა ახალ ცნობებში აღწერილი ინციდენტების უკანტების უკან. პენტაგონმა არ გააკეთა ოპერაციული განცხადება ამ ბოლო ეტაპის შესახებ, მაშინ როცა ზოგიერთი მედია წყარო ამერიკელ ოფიციალურ პირებს ციტირებდა, რომლებიც ამბობდნენ, რომ შეერთებული შტატები ბოლო საათებში მომხდარ აფეთქებებში ჩართული არ იყო. ამგვარი დუმილი კრიზისს არ ასრულებს, არამედ ზრდის დაძაბულ მოლოდინს. როდესაც ხდება თავდასხმა, ნაწილობრივი უარყოფა და არანაირი საჯარო პასუხისგებლობა, პოლიტიკური შეფასებაა, რომ ვიღაცა სურს ზეწოლა მოახდინოს რეჟიმზე ისე, რომ მთელი ოპერაცია სრულად არ გაამჟღავნოს.
აქ ჩნდებიან ქუეითი და ბაჰრეინი ეჭვების ცენტრში. ისრაელის პრესის ინფორმაციით, სპარსეთის ყურის ქვეყნები სავარაუდოდ ეს ორი შესაძლოა ერთობლივ ოპერაციაში მონაწილეობდნენ ირანის წინააღმდეგ. მოწმეებმა ქუეითშიც განაცხადეს, რომ გაშვებები დააფიქსირეს. ჯერ არ არსებობს საკმარისად ძლიერი დამოუკიდებელი დადასტურება, რომ ეს ფაქტად ჩაითვალოს, მაგრამ თავად ეს ჰიპოთეზა უკვე ცვლის მომენტის მნიშვნელობას. თუ სპარსეთის ყურის არაბულმა ქვეყნებმა დაიწყეს პირდაპირი მოქმედება ირანის წინააღმდეგ, დღემდე თეირანმა დაკარგა ფსიქოლოგიური უსაფრთხოება, რომ მხოლოდ შეერთებულ შტატებსა და ისრაელს შეეჯახებოდა. ირანის რეჟიმმა სცადა უარყოფა აფეთქებების ისეთ ადგილებში, როგორიცაა ქაშინი, სირიკი და ჯასკი. ამ უარყოფას შეიძლება ორი ფუნქცია ჰქონდეს. პირველი მიზანია შიდა პანიკის კონტროლი. მეორე მიზანია თავიდან აიცილოს აღიარება, რომ სპარსეთის ყურემ საფრთხის ზღვარი გადალახა. თეირანისთვის იმის აღიარება, რომ არაბმა მეზობლებმა მის ტერიტორიაზე თავდასხმა განახორციელეს, რეგიონულ დამცირებას ნიშნავს. ირანი ყოველთვის ცდილობდა თავი წარმოეჩინა როგორც დამაშინებელი ძალა. მაგრამ ეხლა უნდა ახსნას, რატომ არის მისი სანაპირო ბაზები და მარშრუტები ზეწოლის ქვეშ. კონარაქის საზღვაო ბაზა ამ ღამის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან წერტილად იქცა. ირანის ხელისუფლებამ სამხედრო ზონაზე თავდასხმებზე ისაუბრა და ცნობებმა ორი ტალღა დაასახელა. თვითმფრინავების წარმოშობის მკაფიო დადასტურების გარეშე სამიზნის არჩევა ბევრს ამბობს. საქმე მხოლოდ მოსახლეობის დაშინებაში არ არის. ზეწოლა მიმართულია სამხედრო სტრუქტურაზე, საზღვაო მარშრუტზე და რეაგირების უნარზე. ვინც კონარაქს უტყამს პირდაპირ ესაუბრება ირანის საზღვაო ძალებს და თეირანის პროექტს, გამოიყენოს ომანის ყურე მანევრირების ზონად. მაგრამ მაშადშიც იყო დაძაბულობა ცერემონიის გარეთ. მოხსენებები მიუთითებდა, რომ შეიარაღებულმა პირმა ცეცხლი გახსნა რევოლუციური გვარდიისადისა და ბასიჯის წევრებზე საფარაზანის რეგიონში. ეჩუმიტანელი თავდაპირველად არ დაუკავებიათ. ეს დეტალი მნიშვნელოვანია, რადგან მაშადი სავსე იყო აგენტებით, დაზვერვითა და კონტროლის ძალებით დაკრძალვის დროს. ჩვენ შორის მისი ბოლო ყოფნის დროსაც სიტყვები ია ჰუსეინ მის ბაგეებს არ შორდებოდა, სადაც არ უნდა მისულიყო, ამას ამბობდა. თუ შიდა თავდასხმა სწორედ ამ კონტროლირებად გარემოში ხდება, ეს ნიშნავს, რომ რეჟიმის უსაფრთხოებაც ბზარებს აცხდება ღაზის შიგნით. ისრაელმა კიდევ ერთი ფრონტი გააქტიურა ღაზაში. ისრაელის თავდაცვის ძალებმა განაცხადეს, რომ გაანადგურეს მნიშვნელოვანი წევრი, რომელიც დაკავშირებული იყო იარაღის წარმოებასა და მიწოდებასთან პალესტინის გათავისუფლების სახალხო ფრონტის გენერალური სარდლობისთვის ღაზის სამხრეთში. ასევე განაცხადეს, რომ ჩრდილოეთში ჰამასის სნაიპერი გაანეიტრალეს. ეს ფაქტი აჩვენებს, რომ ისრაელი მხოლოდ ირანს არ უყურებს და კრიზისი სხვადასხვა ფრონტზეა კონცენტრირებული. ზეწოლა ირანის ღერძზე გადის ღაზაზე, ლიბანზე, სირიაზე, ყურესა და ისრაელის საზღვრებზე. ნეთანიაჰუმ კვლავ ესაუბრა ტრამპს ტელეფონით ერთ-ერთ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებათა ღამეს. ისრაელის კაბინეტმა განაცხადა, რომ საუბარი შეეხო ორი ქვეყნის კოორდინაციას, ამერიკელების გადაადგილებას ყურეში, ერდოღანის განცხადებებს ისრაელის წინააღმდეგ და ისრაელის საელის საზღვრებზე უსაფრთხოების ზონების აუცილებლობას. რუსეთი ჩაერთო დისკუსიაში, ცდილობდა დაეცვა შეთანხმება, რომელიც ყველა დაზარალებულ მხარეს მოიცავდა. ლავროვმა იცის, რომ მოსკოვს არ სურს დარჩეს გარეთ მოლაპარაკებიდან, რომელიც ეხება ირანს, სპარსეთის ყურეს, შეერთებულ შტატებს, ნავთობს და სავაჭრო მარშრუტებს. რუსული განცხადება კიდევ ერთ საკითხს აჩვენებს. პრობლემა უკვე გასცდა თეირანსა და ვაშინგტონს. მისი გავლენა მეზობელ ქვეყნებამდეც მივიდა. ვაჭრობასა და ენერგეტიკულ ბალანსს. ირანის რეჟიმი რთულ კომბინაციას ეჯახება. ყოფილი ლიდერი დაკრძალეს, მემკვიდრე კვლავ არ ჩანს. საგარეო საქმეთა მინისტრი თეირანს გაეცალა. აფეთქებები სანაპირო ზონებს აზიანებს და ეჭვმიანიშნებს სპარსეთის ყურის არაბული ქვეყნების უფრო პირდაპირ ჩართვაზე. ამავე დროს ისრაელი დონალდ ტრამპთან კოორდინაციას ახორციელებს. ღაზა კვლავ სამხედრო ზეწოლის ქვეშაა და მოსკოვი ცდილობს მოლაპარაკების მაგიდასთან ადგილი შეინარჩუნოს. თეირანი კვლავ ცდილობს მკაცრი ტონით საუბარს, მაგრამ ღამე მაჩვენა რეჟიმი, რომელიც ეჭვებით არის გარშემორტყმული. ის ძალა, რომელსაც ის გარეთ აჩვენებდა, ეხლა მისივე კარს მიადგა. კრიზისი გრძელდება, რადგან არავის სურს სისუსტის აღიარება. დიდი მადლობა, რომ ეს ვიდეო ბოლომდე ნახეთ. მხარი დაუჭირეთ ჩვენს პროექტს და ფინანსურად შეიტანეთ წვლილი იმ ფიქსის გასაღების საშუალებით, რომელიც თქვენს ეკრანზე ჩანს. ჩვენ ვართ დამოუკიდებელი არხი, რომელიც მიზნად ისახავს თქვენთვის სიმართლის მიწოდებას. თქვენი წვლილი გვეხმარება, რომ საქმიანობა გავაგრძელოთ. მადლობა.